საქართველოში ოჯახში ძალადობის შემთხვევები წლიდან წლამდე იზრდება და ქალები ძალადობის შედეგად სულ უფრო ხშირად ხვდებიან თავშესაფრებში. ბოლო წლებში გაზრდილია ძალადობრივი ქმედებების გამოძიების მაჩვენებელიც და მასთან ერთად შემაკავებელი ორდერების რაოდენობაც. ოჯახში ძალადობაზე რეაგირების მიუხედავად, ჩვენი გამოცდილება აჩვენებს, რომ ოჯახში ძალადობის დინამიკა არ მცირდება და არც იცვლება. მედია საშუალებებით თითქმის ყოველდღე ვიგებთ ოჯახის წევრის მკვლელობის, თვითმკვლელობამდე მიყვანის, ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებისა და სხვა უმძიმესი შემთხვევების შესახებ. ასეთ დროს ყოველთვის ჩნდება კითხვა: რატომ ვერ მოხდა ამძიმე დანაშაულის თავიდან არიდება? რა გააკეთა სახელმწიფომ, ან რა ვერ არ გააკეთა? ჩვენი აზრით, ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ სახელმწიფო პოლიტიკას ყველაზე დიდი ჩავარდნა ორი მიმართულებით აქვს. ოჯახში ძალადობის პრევენციის პოლიტიკა არსებითად სუსტია. სამართალდამცავი უწყებები ვერ ახერხებენ ძალადობის დროულ შეკავებას და მსხვერპლებისათვის, ოჯახებისათვის, თემისთვის ნამდვილი მდგრადი უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ასევე მკვეთრად სუსტია ოჯახში ძალადობის მსხვერპლების დაცვისა და გაძლიერების პოლიტიკა. ეკონომიკური დაუცველობა ქალებს ან ძალადობის ტყვეობაში დარჩენისკენ უბიძგებს, ან კიდევ უფრო ღრმა სიღარიბისკენ. მათ არ აქვთ გარანტია, რომ ძალადობის შემთხვევებზე საპოლიციო რეაგირება მომავალში მათ კიდევ უფრო მძიმე ძალადობისგან დაიცავს. დღესდღეობით ოჯახში ძალადობის პოლიტიკა იზომება მართსაჯულებაზე ცდომის, პროკურატურის, პოლიციის რეაგირებითა და სასჯელის გამოყენების საზომებით. სახელმწიფოს ხედვიდან და ამ თემაზე მომუშავე სხვადასხვა აქტორების ენიდან ხშირად სრულიად გამორიცხულია შემდეგი მნიშვნელოვანი კითხვები: არის კი სასჯელი და იზოლაცია საკმარისი ძალადობის რეალური პრევენციისთვის? ინტერესდება თუ არა სახელმწიფო ძალადობის სტრუქტურული მიზეზებით? რატომ არის სახელმწიფოს მიზანი მხოლოდ დასჯა და შესაბამისად მთელი რესურსის მიმართვა სასჯელების ინდუსტრიაზე? რასაკეთებს სახელმწიფო იმისათვის, რომ ძალადობის ჩამდენმა პირებმა რეალურად გააცნობიერონ მათ მიერ მიყენებული ზიანი? ჩვენი გამოცდილებით სახელმწიფო ფაქტობრივად არ მუშაობს მოძალადესთან. მაგალითად, როდესაც სახეზე არ გვაქვს დანაშაულებრივი ქმედება და სახელმწიფო იყენებს დამცავ ან შემაკავებელ ორდერს, იგი არ ცდილობს შეცვალოს მოძალადის ძალადობრივი ქცევა. ადმინისტრაციული მექანიზმების გამოყენების დროს სახელმწიფო ხედავს ოჯახში ძალადობის პრობლემას, ხედავს ოჯახში ძალადობის განმეორების რისკს, თუმცა სამართლებრივი მექანიზმების გამოყენების გარდა იგი არ ცდილობს მოძალადე დააკავშიროს სხვადასხვა ფსიქოსოციალურ სერვისებთან. სახელმწიფოში უბრალოდ არ არსებობს მოძალადის ქცევის კორექციაზე ორიენტირებული სერვისები. სახელმწიფო ფაქტობრივად ელოდება, როდის გადაიზრდება ოჯახში ძალადობა დანაშაულში, რათა მოძალადე დააკავოს და შესაძლებლობის შემთხვევაში მას თავისუფლების აღკვეთა დააკისროს, რითაც გარკვეული პერიოდი უზრუნველყოფს მსხვერპლის უსაფრთხოებას. თუმცა თავისუფლების აღკვეთის პირობებშიც გართულებულია ან საერთოდ არ გამოიყენება მოძალადის სარეაბილიტაციო მექანიზმები, რაც მას მის მიერ ჩადენილი ქმედების გაცნობიერებაში და მომავალში მის განმეორებაზე უარეს თქმაში დაეხმარებოდა. გარდა ამისა, სახელმწიფო არდებს რესურსებს ძალადობას გადარჩენილი ქალების ეკონომიკურ გაძლიერებასა და მათ ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაში. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო ეფექტურად ვერ უზრუნველყოფს ოჯახში ძალადობის მძიმე ფორმების თავიდან არიდებას, ვინაიდან საწყის ეტაპზე არ მუშაობს მოძალადესთან. ამგვარი მიდგომა კი კლავტავებს დანაშაულის განმეორების ან კიდევ უფრო მძიმე დანაშაულის ჩადენის მაღალ რისკს. ჩვენთან საუბარში ოჯახში ძალადობის სიძულვით მოტივირებული დანაშაულის არაერთ მსხვერპლს აღვნიშნავს, რომ სახელმწიფო უწყებებისთვის მიმართვის დროს მათი მთავარი მოტივაცია ნაკლებად იყო მოძალადისთვის სასჯელის დაკისრება. მათ უბრალოდ მოძალადის ქცევის ცვლილება და ამაში სახელმწიფოს დახმარება სურდათ, რასაც ვერ მიაღწიეს, და მოძალადის სასჯელის მოხდის პერიოდში მათ მუდმივად აქვთ შიში, რომ ციხის დატოვების შემდგომ მოძალადე მათზე კიდევ უფრო გაბრაზებული ზიანის მიყენება შეეცდება. მსხვერპლის ამგვარი შიში სულაც არ არის საფუძველს მოკლებული, ვინაიდან უკანასკნელ წლებში არაერთი შემთხვევა გვინახავს, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან სამართლებრივი მექანიზმების გამოყენების მიუხედავად ოჯახში ქალზე ძალადობა მძიმე შედეგით დასრულდა. სწორედ ამიტომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს ძალადობის რეალური აღმოფხვრა. ამისათვის სახელმწიფოსგან უნდა მოვითხოვოთ უპირველეს ყოვლისა იზრუნოს ძალადობის მიზეზების ანალიზზე და იმუშაოს ძალადობის ჩამდენ პირებთან, რათა მათ გააცნობიერონ საკუთარი ქმედებები და შეეცადონ ძალადობრივი ქცევის ცვლილებას.